მატჩი ასევე დინამოს ძირითად გუნდში აქ მისცეს ნიშანი და დაიწყო ჩვენი დღევანდელი დაპირისპირება. პირველივე გადაცემა გაკეთდა მეტოქის ნახევარზე, გუნდის კაპიტნის ცხნივი გადაცემა მორჩილაძეზე, კარგად გადმოვიდა კონჩეტევაძე თელავი, კაპიტაშვილი ჩართო მორჩილაძემ, ერთი გადაცემაა საჯერიმო საჭიროა გაკეთდა ეს გადაცემა. ნახოთ ბეგიჩის დარტყმა და ბრავო აქ კუპატაძეს, ძალიან რთული ბურთის მოგერიება. უვიდა კაპანაძე წინ გაექცა ბურთი გუტი ვარდნაში, ვერ ითამაშა და დაკარგა პოზიცია კოხრეიძე კაპანაძე, აქ აქ არც ერთი საბურთო არ იყო იქ სადაც გააკეთა გადაცემა. ცოტა ამის საბაბი ნამდვილად საკამათო ეპიზოდი აღმოჩნდა ეს შეიქნეს სილას და გუტის ორთაბრძოლა. ამ შემთხვევაში აქ კი ნახოთ სტანდარტი სილაგაძე ტაბატაძე ვინ შეასრულებს სილაგაძის დარტყმა და ულამაზესი ჯარიმა გაიტანა მეცხრე ნომერმა, აი მესმის ომარ თეთრაძის მიერ გამოცნობილი სრულება. ბრავო, ბრავო საბურთველთა მწვრთნელს და ბრავო საბურთალოს მეცხრე ნომერს, რომელმაც იდეალურად დაარტყა და ყველანაირ კითხვას გასცა პასუხი. 11 მეტრიანივით გამოვი აღარ სჭირდება აქ საბურთალოს. ნახოთ მომენტი განმეორებით. გამორბენი და უშანსოდ დატოვა იურჩენკო აქ სილაგაძემ. ჩვენ მისი ჯარიმა ვნახეთ მიმდინარე სეზონში ეროვნულ ლიგაში და ვიცით მისი შესაძლებლობა, რადგან კარიერაში არაერთი ლამაზი გოლი აქვს გატანილი მას ეს საჯარიმოს გარედან სტანდარტით და კიდევ ერთი შემატა აქ საკუთარ გოლპასი მატია რომზე. ჩაწოდება საჯარიმოში და როგორი ტექნიკური დარტყმა, ძალიან სახიფათო მომენტი შეიქმნა და ულამაზეს ცდელობა კიდევ ერთი საჯარიმოში უკვე მე 16 ნომერი ჩაწოდა დარტყმა და ბრავო ლაზარე კუპატაძეს, რა ბურთი მოიგერია. საბრძოლობა ჩაერთო შეხვედრაში, თუმცა ისიც რამდენიმე ფეხბურთელის გარემოცვაშია, იქ ყავს ტაბატაძე, მაგრამ არა წინ აგრძელებს მოძრაობას. შინჯულობა ჩაწოდა კიდე საჯარიმოში ძალიან სახიფათოდ. გრენძების ნაწილში ძალიან დიდი წვლილი აქვს მას, ასე რომ კარგია საბურთალოთა მე-11 ნომერი. ჯინჯოვას ჩაწოდება, კარგი იყო ცნობილაძე. შემდეგ ბეგიჩმა გამოიტანა ქარდავა ერთი შეხები დარტყმა და როგორი სახიფათო ძალიან თამაშა. მარჯვენა პასის გაკეთებაც მოახერხა კაპანაძე, ისევ სილას მართულებით გადაცემა და იქნება საავადოდ ბურთზე პირველი 19 ნომერი. საჯარიმოშია უკვე ერთი ცრუ მოძრაობა, მეორე ჩაწოდა სირილ ჩამბას დარტყმა და იურჩენკო ახერხებს ბურთის ჩადუნელი მარჯვნივ გადაცემა კაპანაძეზე. ერთი ცრუ მოძრაობა მართეთრაძის გუნდს, მიულოცოთ თბილისელებს, თავის ხრივ თელავს მესმის ძელობები ქონდა, ბევრი გულშემატკივარი ესწრებოდა დღევანდელ შეხვედრას, ბევრი სახიფათო მომენტი შექმნა, ნამდვილად არ დააკლო.